Politikuri tamashebi gvrzeldeba, saertishoriso Respublikuri institutisa da akhalgazrduli forumis organizabit politikuri tamashebi finals uakhlovdeba dges. Meore nakhivar finaluri shekhodra gaimarta, sadats ertmanets leiboristuli da Respublikuri partiebis akhalgazrduli organizatsiebi daupirisprden. Mtavari sakitqi iqo etnikuri umtsiresobebis integratsia sakartveloshi. Finaluri shekhodra Paraskevs telekompaniya Kavkasis pirdapir etershi gaimarteba, sadats gamarjebuli interaktivis meshobit gamovlindeba. Ცერემბრალური დამბლითა და ასთმით დაავადებულ 12 წლის ნიკა ქვრივიშვილს სასწრაფო მკურნალობისთვის 3000 ევრო ესაჭიროება. ნიკა დედასთან ერთად ჯიტიას ქუჩაზე მდებარე საპატრიარქოს თავშესაფარში ცხოვრობს, სადაც ელემენტარული საცხოვრებელი პირობები არ აქვს. ბავშვს ესაჭიროება სუნთქვის აპარატი. დედაშვილის გადასარჩენად დახმარება სითხოვს. მე და ჩემი შვილი ნიკა ქვრივიშვილი ცხოვრობთ თავშესაფარში 2004 წლიდან. Nikusha არის უნარშეზღუდული, დაბადებიდან ინვალიდი, ცერებრალური დამბლით. Განსაკუთრებით ჩვენი დიდი პრობლემა და ჩემი ესეთი აღელვება გამოიწვია ნიკას ძიმე ავადმყოფობა მეხლა, თან დაერთო უკვე ძიმესენი, ეს არის ასთმა. Გუშინ ექიმები მოვიდნენ, სასუნთქი აპარატი უნდა ჩაგვერთო და ნიკა უნდა ყოფილიყო აპარატით სახლში და ელექტროენერგია გათიშული დახვდა. ვიწვალებთ ხოვე ტელეფონით ვემუდარე მხოლოდ ორშაბათამდე. მე ორშაბათს დილით განწირულია ჩემი შვილი, ისევ სჭირდება ეს ჟანგბადის მიწოდება და ნიკას ეს არ ექნება. 3000 ევროში ჩვენ ამას შევძლებ. ბოლოა ეს ნიკასთვის. ნიკას აწი ოპერაცია არ გაუკეთდება. დახმარებას ითხოვენ საპატრიარქოს თავშესაფარში მცხოვრების სხვა ოჯახებიც. მათ თავშესაფარში ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი არ აქვთ. 22 ოჯახი ეზოში დამონტაჟებული წყლის ერთი ონკანით სარგებლობს. შენობაში არ არსებობს სველი წერტილებით. თავშესაფარში სულ 22 ოჯახი ცხოვრობს, მათი უმრავლესობა მარტოხელა დედები და ბავშვები არიან. შუქი არ აქვს, ორი წელი არ აქვს უბრალოდ. და არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, ახლა ვართ საერთოდ უპატრონოთ აბსოლუტურად. არანაირად არც გაზი, ერთი ორკანი გვაქვს ეზოში. 22 ოჯახი ვართ და 22 ოჯახი ცხოვრობს ერთი ონკანით. რა მინდა რომ ქონდეს კომპიუტერი, მინდა რომ ქონდეს და ტელევიზორი და შუქი მინდა რომ ქონდეს. 35 ყოლაში მეოთხე კლასში გადავედი და ყველაზე მაგათ მინდა რომ ქონდეს შუქი. Soprio ამბები მაესტროზე. Авиакомпания Air France-მა თვითმფრინავის აფეთქების საშიშროების მიზეზით სამგზავროთით მფრინავი იძულებით ბრაზილიაში დასვა. ლაინერის ბორტზე 405 მგზავრი იმყოფებოდა. განგაშის მიზეზი ლაინერში ბომბის განთავსების შესახებ ინფორმაცია გახდა. აეროპორტის წარმომადგენლის განცხადებით უსაფრთხოების მიზნით აეროპორტიდან და თვითმფრინავიდან ხალხის ევაკუირება მოხდა. თვითმფრინავი რიო დე ჟანეიროდან პარიზში განრიგის მიხედვით შაბათს ღამე გაფრინდა, მაგრამ იმავე ღამეს ბრაზილიის ქალაქ რესიფეში დაეშვა. ბომბი ლაინერზე ვერ აღმოაჩინეს. ავღანეთში ნატო ძალების წინააღმდეგ საპროტესტო აქციები გრძელდება. ასობით დემონსტრანტი სამშვიდობოების მიერ ჩატარებულ სპეცოპერაციებს აპროტესტებს, რომლის დროსაც მშვიდობიანი მოქალაქეები დაიღუპნენ. Ასობით დემონსტრანტი ნატოს ძალების მიერ ჩატარებული ოპერაციის გასაპროტესტებლად ქალაქ მაზარი შარიფის ცენტრში შეიკრიბა. ნატოს სამხედროების მიერ 4 შაბათ ჩატარებული ოპერაციის დროს 2 ადამიანი დაიღუპა, 3 კი ნატოს სამხედროებმა დააკავეს. ნატო სამხედროების განცხადებით ქალაქის მიდამოებში გამთენიისას დაკავებული და მოკლული ადამიანები თალიბანების ბოევიკები იყვნენ. ადგილობრივი მოსახლეობა კი აცხადებს, რომ ნატო სამხედროებმა უდანაშაულო მოქალაქეები მოკლეს. მაზარი შარიფი სამხრეთ ავღანეთის ბალხის პროვინციის ქალაქია. საერთაშორისო ძალებმა პროვინციის კონსულთან და ადგილობრივ პოლიციასთან შეუთანხმებლად ჩაატარეს ოპერაცია და 2 მშვიდობიანი მოქალაქე მოკლეს. ჩვენ ავღანეთის უდანაშაულო მოქალაქეების მოკლას არ შევეგუებით, ამიტომ შევიკრიბეთ აქ. ბოლო პერიოდში ნატო სამხედროებს რამდენიმე მსგავსი ინციდენტი ჰქონდა. ერთ-ერთი მათგანი აღმოსავლეთ ავღანეთში მოხდა, როდესაც ნატო სამხედროებმა შეცდომით 6 მოქალაქეს ცეცხლი გაუხსნეს. მაშინ ნატო ძალების ოფიცრებმა ინციდენტში ბრალი საკუთარ თავზე აიღეს. ეს შეცდომები იმ პერიოდში ხდება, როდესაც ნატოს საერთაშორისო ძალები ახალი მეთაურის ხელმძღვანელობით ავღანელი ხალხის ნდობის მოპოვებას და ავღანეთის უსაფრთხოების ძალებთან კოორდინირებულ მუშაობას ცდილობენ.
დღეს იაპონიაში საპარლამენტო არჩევნები ტარდება. ხმის მიცემის პროცესში 104 მილიონი იაპონელი მიიღებს მონაწილეობას. იაპონელი ექსპერტების აზრით ეს არჩევნები ქვეყნის ახალი პრემიერის ნაოტო კანის და მემარცხენე ცენტრისტული კოალიციის მიმართ, რომელიც 10 თვის წინ შეიქმნა, მოსახლეობის ნდობის მაჩვენებელი იქნება. მართლმადიდებელ დემოკრატიულ პარტიას უნდა რომ პარლამენტის ზედა პალატაზე ისეთივე კონტროლი დაამყაროს, როგორც მას ქვედა პალატაში აქვს. Უბის 93 წლის ყოფილმა ლიდერმა ფიდელ კასტრომ, რომელმაც საკუთარი სურვილით გადასცა ქვეყნის მართველობა, თავის ძმას რაულს ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად გამოჩნდა პუბლიკაში. ფიდელ კასტროსთვის საჯარო ადგილებში ფოტოები 2006 წლიდან, რაც ავადმყოფობდა, არ გადაუღიათ. კუბის ჟურნალისტებმა ყოფილი ლიდერის ახალი ფოტოები ინტერნეტში განათავსეს, რომლებზეც კასტრო საკმაოდ ჯანმრთელად გამოიყურება. Ევროპული კოსმიური სააგენტო ESA-ს კოსმიურმა აპარატმა როზეტა ასტეროიდ ლუტეცია 21 მიუახლოვდა და ციურ სხეულს 23162 კილომეტრის მანძილიდან გადაუღო ფოტოები. ESA-ს აპარატი ასტეროიდისგან წამში 15 კილომეტრის სიჩქარით მიდიოდა. ფოტოების გადაღების პროცესი, რომელიც ერთი წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, კოსმიური სააგენტოს ინტერნეტ საიტზე პირდაპირ ეთერში უჩვენებდნენ. ასტრონომების აზრით, ლუტეცია კოსმოსში აღმოჩენილი ყველაზე დიდი ასტეროიდია, რომელიც მზის სისტემის შექმნის პერიოდიდან არსებობს. ის მე-19 საუკუნეში აღმოაჩინეს. ქარიშხალ ალექსასგან გამოწვეული წყალდიდობის გამო მექსიკის სასაზღვრო ქალაქში უკიდურესად მძიმე მდგომარეობაა. რეგიონიდან 18000 მეტი ადამიანია ევაკუირებული. ეროვნული არმიის ჯარისკაცები რეგიონში დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ჩავიდნენ. მდინარის ადიდების გამო მექსიკის ხელისუფლებამ ორი ხიდი მთლიანად გადაკეტა, რომელზეც ამერიკის სახელმწიფო საზღვარი გადის, მათ შორის ამერიკის ტეხასისა და მექსიკის ნიუ-ევო-ლარედოს დამაკავშირებელი ხიდი. სასაზღვრო შტატის გუბერნატორის განცხადებით 20000 მეტი სახლი მთლიანად დატყორილია სტიქიამ, რომელიც მექსიკას ერთი კვირის წინ დაატყდა თავს, 12 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ხოლო რამდენიმე უგზო-უკვლოდ დაიკარგა. ესპანეთის ნაკრების აღელვებული გულშემატკივრები მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტვის სამხრეთ აფრიკაში გასაფრენად ბილეთებს ყიდულობენ. ესპანეთის ნაკრების აღელვებული გულშემატკივრები მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტვის სამხრეთ აფრიკაში რეისების ბილეთებს ყიდულობენ. გუნდის ფერებში გამოწყობილი გულშემატკივრები მადრიდის ბარახას აეროპორტის ტერმინალში ძალიან გაძურებული ბილეთების საყიდლად დიდი ხნის განმავლობაში რიგში იდგნენ. ძალიან ბევრ ფულს ხარჯავთ, მაგრამ არ ვნანობთ. ასეთი დიდი წარმატება ცხოვრებაში ერთხელ ხდება. დაუცილებლად ჩვენ გუნდთან ერთად უნდა ვიყოთ. ესპანეთის გულშემატკივრები დარწმუნებულები არიან, რომ წელს ესპანეთი პირველად მსოფლიო ჩემპიონატის გამარჯვებული გახდება. ჩვენ მართლა გვჯერა რომ გავიმარჯვებთ, ამ მომენტს დიდი ხანია ველოდებით. დღეს ესპანელების დღეა. გამოუცდელობის მიუხედავად ესპანეთის გუნდი მსოფლიო ჩემპიონატის ფავორიტია. ესპანეთის გუნდი ნახევარფინალში გერმანიის დამარცხების შემდეგ გავიდა, ნიდერლანდები კი ურუგვაის. ესპანეთმა 32 მატჩიდან 30 გამარჯვებით დაასრულა. თუმცა ნარინჯისფრად გამოწყობილი ნიდერლანდების გუნდის გულშემატკივრებიც სამხრეთ აფრიკაში საკმაოდ კარგ განწყობაზე ჩავიდნენ. ჩვენ აქვართ, რადგან ვიცით, რომ ფინალი ჩვენია. ეს ლეგენდარული თამაში იქნება. დარწმუნებული ვართ, რომ გავიმარჯვებთ. ობერჰაუსენის წინასწარმეტყველი რვაფეხა პაველის ბოლო პროგნოზით მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში ესპანეთი გაიმარჯვებს. თუმცა ნიდერლანდების გულშემატკივრები მის პროგნოზს დიდ ყურადღებას არ აქცევენ. საერთოდ არ მაინტერესებს, რას წინასწარმეტყველებს რვაფეხა. ეს გერმანელების მოგონილი ისტორია. ამჯერად მსოფლიო თასი ჩვენი იქნება. ესპანეთი კი შემდეგი ჩემპიონატისთვის მოემზადოს.